გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ, რა შვრებით? დღეს უნდა გადავიღოთ რანკინგი sleep, ანუ ძილი, მაგრამ ვერ გავიგე, რეები ხატია ჯერჯერობით და აბა ვნახოთ, ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. რა ვიცი, მეშვიდეზე იყოს, ჯერ ვერ გავიგე. ეს რა არის? ამაში როგორ უნდა დაიძინო? ნაყინი დადნა. მეცხრეზე არა, ვერა, შანსი არ არის. Oh no, ტარაკნები, სასწაულია, გამოვცალოთ, გადავყაროთ, დავწვათ, რა ვიცი მე, მოვხარშოთ, ის არის, გავათეთროთ, კარგად. უშას, მეათეზე. უკომენტაროთ. ყველაზე ძალიან მეშინია გველების, მაგრამ უკვე მე-11 ადგილი აღარ არის, ამიტომ მე-6-ზე. 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი, უკვე ლაპარაკიც აღარ შემიძლია, იმიტომ რომ ძალიან სისასტიკეა და საშინელებაა, ამიტომ ძალიან მალე უნდა ვნახო მეორე ნაწილში რეები იქნება. ასე რომ დაალაიქე აუცილებლად, რომ არ დამკარგო, აბა შენ იცი. ნახოთ შემდეგში რა იქნება, ძალიან მაინტერესებს, რა თქმა უნდა გამოიწერე რომ არ დაგეკარგოს ეს ვიდეო. გააჩუმეთ პირები! თორე კუთხე მოიძებნება ორივესთვის ეხლა. ბარდა გოროხი, ნუ არა უშავს, მე მგონი მოხარშული არ არის და აიკრიფება, ამიტომ კაი მეორეზე იყოს. ჭიაყელები, ჭიები, no, რა თქმა უნდა. Random old guy, no, why? მეშინია ხა მესამეზე დავაყენებ და პირველზე რა იქნება, არ ვიცი, ძალიან მეშინია. დურურურუ დურუ დურურურუ დურურურუ აუ ხო ვიცოდი. ბევრი ლაიქები და კომენტარები გამოიწერე ჩემი არხი, მეორე ნაწილი ძალიან მაინტერესებს, იჩქარე და გავაკეთოთ.